ვაჟა, აბა გისმენთ. Che bella cosa, una giornata e sole, un'aria serena, dopo una tempesta, per l'aria fresca, per giana fresta, che bella cosa, una giornata e sole. აბა მთელი ხმით. Mana tu sole, più bella in me, o sole mio, san fronte a te, o sole mio, san fronte a te, san fronte a te. კარგით, აბა თანამედროვე რა იცით სიმღერა? თანამედროვე ხო უცხოური იმდენად არ ვიცი. ქართული იყოს. ნუ ქართული, რა ვიცი, თანამედროვე ვიცი, ძირითადად ეხლა უფრო კლასიკურს მღერით თქვენ? ხო, უფრო ისეთი ჟანრი მაქვს, აი საოპერო. კლასიკურ ვოკალზე? არა, კლასიკურ ვოკალზე არ, უბრალოდ ვოკალში რომ მზადდებოდი, ჩემმა სწავლებმა მითხრა, უფრო კლასიკური ტემბრი მქონდა ვიდრე. ხო, და ეგ მინდოდა სწორედ მე თქვა, რომ ნამდვილად რაღაცა მონაცემი კლასიკური ვოკალის გაქვთ, მაგრამ ეს ჯეოსტარში ვერ გამოგადგებათ. არა, ნუ ხო, მაგრამ ისეც ჩვეულებრივ იმასაც ხარ, ანუ არაკლასიკურსაც მღერი. ხო, აი გვაჩვენეთ თანამედროვე რამე, აბა. ნახე, რუსულ ენოვანს ვიმღერებ თუ შეიძლება. Снова замерло все до рассвета, дверь не скрипнет, не вспыхнет огонь. ვაჟა, აი ხა ეს არ არის საესტრადო ვოკალი. თუ ეს ცოტა მე მით უმეტეს თუ პედაგოგთან მქონია ჩეხება, ეხა ეს შეურაცხყოფა კი არ არის, ეს კარგია, როდესაც გაქვს მონაცემი კლასიკური ვოკალის. რა ჯობია მაგას, რა ჯეოსტარი შეედრება მაგას. დიახ. ამიტომ აი თქვენგან ნამღერი საესტრადო სიმღერაც წაიკითხება საოპეროდ და იქნება ცუდი. მაშინ როდესაც შეგიძლიათ იმღეროთ კლასიკური სიმღერა და იყოს კარგი. ამოირჩეთ ახლა თქვენ. ხარ უბრალოდ ხა ისეთი მომენტია რომ ჯეოსტარში იმიტომ მოვდივარ რომ ეხა მე არ ვიცი, მე არ ვარ ჩამოყალიბებული მომღერალი ვთქვა და ჯეოსტარში ვთქვათ ესე აქ ძალიან დიდი მასტერ-კლასია ვთქვათ ხო და სამწუხაროდ ახლა მე ვარ იქ პედაგოგი და მე არ ვიცი კლასიკური ვოკალი, ამიტომ მე თქვენ ვერაფრით ვერ დაგეხმარებით. ეს არ არის კლასიკოსების კონკურსი. ამისთვის არსებობს მუსიკალური ათწლედი კონსერვატორია, ვოკალისტები ცნობილი და ძალიან ბევრი კარგი. და იქნებ იქ წახვიდეთ და მერე 1000 ფესტივალია კლასიკური მუსიკის და იქ მიიღეთ მონაწილეობა. ჯობია დამერწმუნე. კარგად, კარგად ზანდებათ.